მოგესალმებით TIAGE-ის ჰამასის თავდასხმის შემდეგ გაუჩინარებული ქართველი ებრაელი ახალგაზრდა ქალი თამარ გოლდბერგი გარდაცვლილი იპოვეს. ინფორმაცია სოციალურ ქსელში მისი და მარიამ გოლდბერგი ავრცელებს. Tamars 7 ოქტომბრის თავდასხმის შემდეგ ეძებდნენ. Ის სწორედ მუსიკალურ ფესტივალს ესწრებოდა, სადაც ჰამასმა ორი კვირის წინ გასართობად შეკრებილ ასეულობით ადამიანზე სასტიკი თავდასხმა განახორციელა. 14 დღის შემდეგ ღმერთმა წაგვართვა იმედი, რაც მქონდა დღეს გვითხრეს, რომ თამი ხოცვა ჟლეტის დროს ცივსისხლიანად მოკლეს. ჩვენ ვერ ვნახავთ მის მთლიან სხეულს. ყველაფერი გავაკეთე, გპირდები, ყველაფერი გავაკეთე. ალბათ ზედმეტად სუფთა იყავი ამ საშინელი სამყაროსათვის. სამუდამოდ დაგვტოვე გულში, ბოდიში, რომ მოგიწია ჯოჯოხეთის გავლა და თუ შევაჯამებ ერთ წინადადებით, შენი ცხოვრე ერთი წამით ბოლო მომენტამდე. მიყვერხარ ჩემოდაო და არასოდეს დაგივიწყებ. დაკრძალვა კვირას გაიმართება, წერს დაღუპული ქალის და სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.